არაფერ შეიძლება მაგი მოსახლეობისთვის საფრთხე იქნება, აბარა მაგას რომელ ვინ ვერ მეხვდება მაგას, კაც არაფერ შეიძლება მაგი. ეს ვინ მოიტანა ეს იდეა? რა საფრთხე ჯერე თვითფრინავების იგი, მაგას კიდე სხვა რამეებიც მოყვება და მოყვება და მოყვება, არაფერ შეიძლება. Şen eşyan çölem tuşetur ak. İki sıkıxrals nakas da iki sıkıxrals nakas. İsi ya ikiz. Meti ton Rusya'da mukalla ki var o kon meti ton agar da oprina o kon. Agar adi kuke. Ayşe çagar bi kure ben o kon. Sad meşe falu kon. Sıfan erad gi kure ben. İz dro dam tavda rota. İko misva musla. Ekla o kon sıfan situasyon bi ada. Agar adi saçı o kon saprenas. Raunga o kon saçı o kon. Rumak tuk esuk esisi ya magram. Ay როგორ აღდგება და რანაირად თავარი ეს არის? ხლა უმიანობა რო არ იქნება რუსეთთან უკაი ურთიერთობა გვექნება ცუდია? ჯერჯერობით მე მგონი არ არის საჭირო, იმიტომ რომ არეულია სიტუაცია და როცა დაალაგდება მე ალბათ ამის უკან რაღაცა სერიოზული საფრთხე გვემუქრება. არ ვიცი, არ ვიფიქრია მაგაზე. Ყავს სანათესაო რუსეთში, ჩემი ძმისშვილია პირადად რუსეთში და როგორ არ მინდა ხლა პოლიტიკას არ ვეხები მე. მე ჩემი სისხლი და ხორცი იქ ცხოვრობს და იქ არის დარჩენილი დედამისთან ერთად. Მშვიდობა ყველას მსურს, რა თქმა უნდა. გული მткиვა უკრაინასთან მიმართებით ასეთ შემთხვევაში ხალხი იღუპება. საშინელება, რა თქმა უნდა, ჩვენს გამოვიარეთ ეგ სიტუაცია. საერთოდ რუსეთთან ურთიერთობის საკმაო წინააღმდეგი ვარ მე. ფენა აღდგება, ალბათ რაღაცა ნაწილისთვის კი კარგი იქნება, მაგრამ რუსები ისედაც ბევრია შემოდინებული და კიდე უფრო მეტი შემოვა. რაღაც მეშინია რუსული ჩექმის დაჭერის და ეს კიდევ ალბათ ერთი გზა იქნება. შეიძლება მართლებიც არიან. ვერ გეტყვი, სხვა საკმაოდ ფიქრობდი მაგ საკითხზე. მე პოლიტიკას საერთოდ არ ველები, მაგრამ რაც მეტი მოძრაობა იქნება ხალხის უკეთესია, მე ასე ვფიქრობ უბრალოდ. მეტი არ აი ომის ფონზე თქვენზე ამდენად არის საფრთხე შემცველი ქვეყნისთვის, რომ ეს საფრთხეები დაიწყოს. დღეს მაგას ჭკუა მეკითხება და რა გითხრა რუსეთთან ურთიერთობა ცოტა გართულებული ვარ, თორე ადრე ყველაფერი კარგად იყო. ახლა რა გალაგდება და როგორ იქნება ვერ გეტყვი. თავი შეიკონჯობი. ეს ფიქრი. სანამ არ დაალაგდება თავი რომ შეიკონჯობი. გეიძება რუსხი აქან არ დახვდება უკრაინელები და მე რაღაცა ფეხს მეიგიდებენ და ერთმანეთს აგინკლავდებიან. მე ჩამოვა მოსკოვი და გეტყვი რომ ჩემი ხალხია და მე ვიჩამოვ და დაგიდება საქართველოში აქანა. ამდენი რუსია შემოსული უარეს წამოვა. ეხლა ომია ყველა გამოქცევაზეა და ფრენები რო იქნება ყველა წამოვა. ყოველ ქართველებს რას უშრობიან ბათუმში და გინთბილისში. რა დღეში ხოა. არ შეიძლება ეს. მიდაპირე ფრენებით აღდგათ კონეზე როგორი იქნება? უარეს. უარესი შემოვა, რაც შემოვიდა ორი იმდენი შემოვა, კიდე უარესი გახდება ყველა. საქართველოს რუსეთთან არანაირი ურთიერთობა არ აქშვილო. თუ გინდა რომ დავიბრუნოთ ის აფხაზეთი და ოსეთი, უნდა დაველაპარაკოთ იმ რუსეთს. თუ არ დაელაპარაკები, ბოდიში და ფეხებზე კიდია და ეგრეთ და კიდევს ბოლომდე. ორი ვარიანტია, ან უნდა იომო, ან უნდა დაელაპარაკო. ჩვენ არც ერთი არ გვინდა და ეგრე არ გამოვა. უკრაინასთან ახლა რუსეთი რომ მტყუანია, მას ორი აზრი არ არსებობს. მაგას ვინ იტყვის რომ რამე, მაგრამ ეს ჩვენ პირადად ჩვენი იმიდანა გამოვიდეთ და არა სხვა ქვეყნების იმიდან. ჩვენ თუ გვინდა ჩვენი საქართველო და ჩვენი ქართველიერი, უნდა მოიქცეთ ისე როგორც ჩვენ საქართველოს ჭირდება და არა ისე როგორც უკრაინას ჭირდება ან სხვას ჭირდება ან ამერიკას რო ჭირდება. არ გჭირდება ჩვენ, ჩვენ უნდა მოიქცეთ ჩვენი ერიდან გამომდინარე. უონი არა ჩემი აზრისაც. მე უფრო მეტი საფრთხე შეგვექნება ჩემი აზრისაც. უშიო შემო იმედი არ იყო იქ მაგ კარგად იყეს და გამართლეს ყველაფერი და დაწყნარდეს იქაც რომ ომირვარი გიტკენა იქაც მეშინია რომ იქება შიდობით ჩაიაროს ქვეყანამ.